გამარჯობათ, მეგობრო, არხის გამომწერებო, კაი ხალხო, ნადირობის მოყვარულებო და ისაც გახსოვთ, იარაღი რა იყო ტოზი. აგერ, ჩემი მეგობარი გოჩა ლაღიძე, საკოლექციო თოფია, რომელი თოფია? ეს არის ტოზ 34 ეჟექტორებით სუვენირული მოდელი. ეს სასაჩუქრე მოდელი. ახლა მოიტანე და აი ეს მომეწონა ძალიან, ესე იგი ლოსებია გაკეთებული, მე რაღაცა ვარანენია სოჯახიან გაშავებულია და იშვიათია, რომ საბჭოთა კავშირში გამოშვებული თოფი იყოს აი ესე ლამაზად გაკეთებული და აი ეს მინდა ნახოთ კიდე რა. ტარი ახალი არის, თავისი ორიგინალი არის. გააკეთებინე ვინმე ეს? აი ეს როგორ გააკეთე? სერგო შელესტოვმა გააკეთა ეს თბილისელმა უსტატმა. აი ეს მინდა რომ ვაჩვენო რა, რომ აი ამას შეხედეთ რა, წვეთი როგორ გაკეთებული. ეს უკვე ხელოსნობა არ არის, ეს უკვე ხელოვნება რა თვითონ და რა დაჟდა კონდახი? კონდახი მაგას საიდუმლოდ ვინახავთ ბატონო. აი ბატონო. ინდივიდუალური. მაშინ ეგეთქა, ძვირია თუ იაფი? ძვირია. ძვირია. კი. კაკალია, ხო? კაკალია. არის ჩემთანზე მორგებული. თვითონ ამ თოფის ისტორია მინდა მოგიყვეთ. ეს არის ტოს სხვადასხვა გრადაციები აქვს, არის სერიული, შტუჩნი და ეს არის სასაჩუქრე. როგორც ასეთი, ეს ვიყიდე ეს თოფი სულ ახალთახალი სამხედრო მონკავშირში 1999 წელს, 5 წელი იყო ჩამოსული, დიდხანს ველოდე. კომუნისტების დროს კი, იმის მერე აი ახალი თოფი ჩემ ხელში იყო. შემდეგ რაღაც მოხდა ისეთი, მე რო საზღვარგარეთ ვიყავი, რომ არ მოეპყრენ ისე როგორც საჭირო იყო და წარს ბზარი გაუჩნდა. ესეთი თოფია, თუ არ იცი როგორ უნდა დაშალო, ვერ დაშლი, უბრალოდ ვერ დაშლი. არაფერი ფლაჟოკი არ აქვს ამას. სხვანაირად ისე ძირი არ ეხსნება, ესე იგი რაღაც კომბინაცია უნდა გააკეთო და გადახსნა. და აი ადამიანი რო ვერ ხსნის ნერვები შეხო. მაგრამ კაი იქნესო დააზიას, იმიტომ რომ ესეთი მაგარი კონდახი არ იქნება. ეს გააკეთა თბილისელმა უსტატმა სერგო შელესტოვმა, რომელიც არის ძალიან მაგარი ოსტატი. არა, ამას ეტყობა რა, აი ახლა მოიტანე რა. ჩემთანზეა მორგებული. ანუ თქვენი აი ნახა. ზომები ამიღო ყველაფერი. შეხედეთ. ამას შეხედეთ რა. აი თვითონ ესეც რა მაგრაა დამუშავებული. ანუ როგორც კოსტუმსა კერავენ ადამიანის ტანზე, აიღო და თქვენი ხელი სიგრძე, ტანი, სიმაღლე. სხვა ზომები, თვალი, ცხვირი, ის რაღაც. ეგეთი რაღაცა და. კი ბატონო. ეხლა თუ ეს კაცი მოქმედი? მოქმედია, კი. თბილისში ცხოვრობს. ხნიერია თუ? არა, არც ხნიერი. ჩვენი ხნის არის. აჰა. ფეისბუქში იძებნება. სერგო შელესტოვი? შელესტოვი. შელესტოვი. ყოჩა რა, აი შეხედეთ აი ამას. ჩოულებრივ თოფებს აქ ერთი, ამას აქ ორი. ანუ მე რა მინდა თქვა, რომ სილამაზე არის ფუნქციონალობასთან ერთად შერწყმული რა. და სული ჩააქსოვა მართლა სული. არა, ეტყობა კიდევაც, რომ აი ძალიან მაგარი გაკეთებულია რა და ესენი ახლა ბევრი არ გამოდიოდა როგორც ეტყობა. კომუნისტების დროს აღიდა. ზუსტად გადავიხადე 1475 მანეთი. თავისი ფასი. აი დახლის ქვეშ ჰქონდათ. და 1 ცენტი არ დაუმა ბიზაჩემმა მაგიდინა იმის ხათრით. ზედმეტი არ მომიცია. ზუსტად აი ეგ ფასი ღია. ხო, მაგრამ ეგ მაშინ, როცა 1 გრამი 9 მანეთი ღირდა. მაგოდენა ფულის გადახდა, ანუ ბევრი ამას ვერ იმას იზავდა რა. ძვირი ღირდა მაშინაც. ხო. თან ახლა მეგობრებო, როგორ რაღაცა რო მონადირე თუ იყო, ეს უფრო გაპრანჭული და უფრო სხვანერია რა. სადაც არ მივდიოდი, ყველას ამახსოვრდებოდი. სადაც არ ვიყავი საზოგადოებაში, თოფი თუ ამახსოვრდი ყველას. შეიძლება ახლა მეც ცოტა, მაგრამ უფრო თოფი. ხო, აი ესეთი თოფით რომ მიხვალ არა, ხო, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია. მე პირადად ამ მოდელის იარაღი განმიხილა კიდევაც, მისრულია კიდევაც, მაგრამ მინადირია კიდევაც, არა. აი ესე მაგარა გაკეთებული. კი, კაი ხარისხია. ეთყობა, მაშინ მან ლაზერი არ იყო, ამას ხელითა ჭრიდნენ. ხელით, დიახ. კი, როროს როძახიან ფოლადის წვერიანი იმით იყო, ახლა მოიტანე რა, კიდე ერთხელ მინდა რომ აი თვითონ ეს აი ამას დააკვირდეთ რა, აი ამას დააკვირდეთ. რამდენად ახლა თქვენ აი ამას კიდე ნახე.
არის ძალიან მაგრა გაკეთებული რა და მე უკვე ხის დამუშავება. ნადირობდით ამიერახი? ნადირობთ, კი, რეგულარულად. ჯანდარაზე ბევრი მინადერია იხზე, წერზე, მაშინ დაცვეთ შეიძლებოდი ერთხელ ნაყოფი ვარ ქსოვრიში, ეხლა ის ახალგორის. ეხლა აღძალულია. რა თქმა უნდა. მაშინაც, ну, მაშინ არ იყო ესეთი. შეიძლებოდა ასე რომ ვთქვათ. აი, მინუსი თუ აქვს რამე? ტო საერთოდ ტოზი ელეგანტური თოფია, გამოსტილი თოფია, ოქროს მედალიც აქვს აღებული ამ მოდელს. ერთ-ერთი კაპრიზნია რა, ეს კაპრიზული, თუმცა ამის მექანიზმი არასოდეს პრობლემა არ მქონია, ერთ-ერთი აი ეს თუ არ იცი გახსნა, გატეხა. და და შემდეგ მიხვდნენ, თვითონ ტოზი მიხვდა, რომ ეს ის იყო კონსტრუქციული გათვლაში იყო არასორი და ფლაჟოკი გაუკეთეს. ამის შემდეგ მოდელები ფლაჟოკია, ჩახსნი და იხსნება. და დაიხსნება. მოხსნა ეს პრობლემა. ვინც არ იცი, ტოზი არის ტულსკი აროჟენი ზავოდ. საბჭოთა კავშირის დროინდელი გამოშვებული, ეს რუსეთთან არაფერ კავშირში არ არის, ხო, რუსეთის იმპერია შედიოდოთ, რავი, რა ჯანდაბაც იყო საბჭოთა კავშირში, მაგრამ მთელი ხალხის, ვინც ხალხები ცხოვრობდა, რატომ ვას მე ყველაფერი რუსები თვითონ ინტერესებდნენ, თორე ძალიან ჭკვიანი ხალხის მოგონილი რაღაცა. ცოტა ნახი ხიც არის, ეთყობა რომ ნამუშავარია. ო, 99 წლიდან სულ დავდივარ სანადიროთ. მაინც კარგ მდგომარეობაშია, ასე რომ ვთქვათ. არა, ესე გაკეთებული და ესეთი დამუშავებული იარაღი, მოკროვილი სასხლეტები. რუსულად დაწერია ზელანო ვსსრ, ახლა მოიტანე, ეს მინდა რომ აჩვენა, აი აქ ნახე, აი აქ აწერია რუსულად რომ ზელანო ვსსრ, ანუ და ამას შეხედეთ კიდე, აი ესენი მინახე, ეს იყო ისინია, რა ქვია, დაორნამენტებულია პატარა, აი აქაც ნახე რაც კი რამე რკინის დეტალია, საკიდარის გარდა ყველაფერზე გაუკეთებიათ ორნამენტები რა. რაც მე ძალიან מחარებს და თან ეს რახან გამოდიოდა სათითაო და სასაჩუქრეთ მეტი აღარც გამოსულა რა. ანუ საკოლექციო მოდელია, მოდი ესე თქვათ. ცოტოც არის ამით ნადირობა, მაგრამ ბრალი იმთობს რომელთაც არ ნადირობა. ეგო მე ითვლება რომ ის არის. ხელში რომ მოირგოთ ხელში. კაია ფოლადის სამი ზნი აქვს, როგორ ძველ თოფებს აქვს, ორი ცალი სასხლეტი აქვს, აი ესენი. მოოქროვილი სასხლეტები აქვს და აუ იმ დროისათვის თვითონ იარაღი მაგარია, მაგრამ ამ კაცს გაუკეთებია სასწაული კონდახი. მე ესეთი ლამაზი კონდახი არ მინახი, აი შეხედეთ, აი აქედან როგორ იწება. აი აქ ნელა გადავიტან და მე რაი როგორ გადმოდის აი ესეთ რაღაცაზე რა. არის ძალიან ლამაზი. მოდი ვაკუხოთ. ვაკუხოთ. ვაკუხოთ და ვნახოთ. შიგნით არის ფალს პატრონები. შიგნით არის. ოპა, აი გადმოვხდო. აიცა, ავიღო. აი ესეთი რაღაცა მოწყობილობა არის, ქვია, ყალბი ტყვია, აი ესეთი რამია. უყურეთ, რომ შემთხვევით რო არ დაარტყას და არ დაზიანდეს. შიგნით შეგიძლია ჩადოთ, დაკეტოთ და გაატკაცოთ. არაფერი არ დაზიანდება და ნემს არ გატყრება, თუ ესეთი რამეა. ეს რავი, იაფი რაღაცა არის, მე რა ვიცი, ძვირიანი არ უნდა ღირდეს ეს. არ უნდა ღირდეს, მაგრამ თუ გაქვს თოფი და უფრთხილები, ჯობი ესეთი რამე იყიდოთ, იმიტომ რომ არის ხოლმე ვიღაცას მიწიე, მან გადატენა, გამოწიე, დაატკაცონ. რო ტყუილი არ დაატკაცოთ რა. ეხლა ესენი ამოიღოთ. აგერამ აქ ბუჩქია იქით. მე სულ ვიძახი რომ ბუჩქები თუა იმის უკან დარწმუნდით რომ არავინ არის. აი ეს არის ეგეთი ფერდი და ზუსტად უკან შევედით, ფერდია, არავინ არის, ტყეში არაფერს არ ვისვით, ყვირ უბრალოდ. 7 ნომერი. აი ესეთი არის სპორტინგი, კონტეინერიანი, სპორტინგი კონტეინერი. 30 გრამიანი 10 ნომერია ერთი. არა, 7-ია. აბა 10 რა წერია? კარგი, 10-ც ამოვხდე ესე იგი. ორივე 10-ა და ვა 30 გრამიანები ბოდიში. კონტეინერიანი 10 ნომერი სპორტი. მაშინ თუ ორივე ნერი ერთხელს ვუსვრი. არა, ისროლო. არა, აზრი არ აქვს. მე მინდა რომ 35 მეტრზე გამოვიდეთ ცოტა აქეთ და 10 ნომერი როგორ მიიტანს უბრალოდ აინტერესებს ხოლმე იმებს, რა ქვია. მონადირებს და ვინც ამ თობის ხმარს. ანუ ზემოთ რულაში ჩავდებ, ამას ეხლა როგორ აქვს ჩოკები?
ჩოკი არის ზედა ქვედა არის ნაკლები ჩოკი და ზედა არის უფრო მაგარი ჩოკი ზუსტად აი ნომრები ჩოკი და პოლუჩოკი კი ის ეგრე ჩოკი და პოლუჩოკი ანუ ამას არ ეხსნებოდა ის შეხედეთ რულაში ჩოკები ამას არა წვალებადი მოდი ახლა ამას ჩავდებ გადავკეტავ და ვესური ეგ არის უკანა სასხლეთი ხო უკანა სასხლეთით ვესური და ვნახოთ 35 მეტრში როგორ მიიტანს და თვითონ რა შეგზნება ექნება იარაღს შუაში დაუმიზნებ ვა ზემოთ აიწია ო ცოტა ნახე სპორტინგი რო არის ხო აი მოდი წერს ვერ ვარწყავ მოდი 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 მაინც გადავხსნა აი ეს არა გადმოაგდოს რა თხოვნაც იქნება და ყველაფერი იქნება ნახე საფანტმა როგორ მიიტანა ო იმიტომ რომ კონტეინერს გაყვა ახლა წერს ვერ ვარწყავდი და მეთქი რა ხდება სპორტული ის რო არის? ო, ნახე რა ხნა. და კონტეინერიც ვერ დატოვა და კონტეინერმა გახიარეს. მარტო ამ ტყვის არის? ო. ამის არის მარტო. და კონტეინერიც გაყვა. იმან გახიარეს. ანუ გაცილები შორმანძიძია სასრულ, იმიტომ რომ კონტეინერი მიდის და მეરે იხსნება. ამიტომ, ო, დამიჭირა ამ რაღაცა, მაი. ამიტომ ну შედეგი ნახეთ 10 ნომერი აი ესეთი 30 გრამიანი ტყვია 10 ნომერი როგორ მიიტანა ეს გაცილების შორს სასროლი იარაღია ის ანუ რა ქვია გვიან გაშლის რა ეს არის უფრო შორს იხვირო მიდი შორს და რაღაცა მაღაზია გათვლი მოგეთ ახლა სოლის იმას გეტყვით რა შეგზნებას იყო ძალიან მაგარი აი ეს შეხედეთ კონდა ხირანეერი აქვს დარეზინებული, არანაირი დისკომფორტი არ მქონია, ისულად კბილად და აი მის სუნი კიდე ძალიან მიყვარს რა. მოკლედ, მეგობრებო. ეს მართლა ძალიან ცოტა გამოუშვეს ეს იარაღი საფთა კავშირში, მაგრამ აი გემრიელი, კარგი სახმარი და ის არის. ცოტა მოსაფრთხილებელი კია. იმიტომ ესე თოფი რო გაქვთ, ან საერთოდ ვინც იარაღს ფლობს და ნადირობთ ახლა მე არიან ესე ტიპები ინახია რომ მანქანაში ეყარათ ზეთ ფეხებით იდგნენ ერთი ამის დედაც აი ეგეთი აი დამოკიდებულობა და ეგ არ არის რა ჩემი თვალსაზრისით ეგ არ არის ნორმალური ადამიანი რა რა ვიცი ვინც იცის აი მის სიყვარული ძალიან მაგარია არა მომიხარია რომ აი ესეთი სასაჩუქრე ვარიანტი ჩაგვივარდა ხელში ბატონი ქუჩას დამსახურება ხოდა რა ვიცი თქვენი აზრი დაწერეთ თუ ესეთი არაღი გინახიათ ქონიათ ხმარობთ ხმარობთ როგორ იყენებთ რა ხო და რა ვიცი აი ხო აი კიდე რა უნდა მეთქვა შეხედეთ აი ესეც კი აი ესეც კი აი თვითონ მწველი ნახეთ სუ ორნამენტშია გაკეთებული რა ის არის აქ დაბლა იმაზე მწველზე დგა წირმიწევ და გაისვრით ესეც კი აი სუ ორნამენტშია გაკეთებული ძალიან ლამაზი და აი კოხტა იარაღია საერთოდ რა იცი იარაღი ძირითად ფუნქციონალური უნდა იყოს თუ იარაღზე წავიდე ლაპარაკი მაგრამ როცა ლამაზიც არის ხო რა ვიცი რა ცრად უკეთესი და რაღაც ძალიან ძვირფასი იარაღია ღმერთო შედობაში მოგამორო და ბევრი წვდე ბევრი დაგეხოცოთ მაგით და განადგურეთ ხვალ მივდივარ განადგურეთ წერზე ამით კახეთში აჰა კარგად ბრძანდებოდეთ მეგობრებო შემდეგ ვიდეოთ ის